გურამ დოჩანაშვილი. იგი სიყვარულისთვის იყო გაჩენილი. ანუ გრიშა და მთავარი. მონაწილეობენ: გიორგი გეგეჭკორი, ზურაბ ცინცხილაძე, ზეინაბ გზირიშვილი, მალხაზ გორგილაძე, ბონდო გოგინავა, გურამ ხურცილავა, სოსო გოგიჩაიშვილი, თემურ ნაცვლიშვილი, უშანგი კაპანაძე, თემურ კვირკელია. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი რომეო ტერ-გრიგორიანი. მუსიკალური გამფორმებელი ლალი იმნაიშვილი. Io modo Delfina! Io modo la casa! Camo di Delfina, che la fam de risurra! Delfina! Izzirarisa! Camo di Delfina! Oh, serfanti! E suira. Potessi tkuena kraginat. მე ვცურავ. ძალიან კარგი. ბოდიში, თქვენ ქართველი ხართ არა? დიახ. მეც ქართველი ვარ. გრიშა მქვია. თქვენ? მე სერგო. კი, მაგრამ როგორ გაჩნდით აქ? ეს მე? აბა მე? წავალ მაშინ. აჰ, როგორ გეკადრება? დაბრძანდით. დაბრძანდით. წამოწექით. ერთად გავშავდეთ სხვა ხომ ყველასია. არა, მე წავალ. რას ბრძანებთ? სად უნდა წახვიდეთ? დელფინა! დელფინა, სტუმარი გოწია, დელფინა! მოდი, სერფანტინა! იცით, მე სტუმარი არა ვარ და საერთოდ... იო მოდო, ყველანი ამ ქვეყნის სტუმრები არა ვარ. დელფინა, გაიცანე ჩვენი მეგობარი. მეგობარი! Ася. Гриша, раси захди рагак чанташ. О, момент, ахла вега чен. Ერთხელ 59-ში танцацмели момпаре самдагвар миқуребул пляжзе. Маш შემდეგ ასეთ ადგილებში შარვალ ხალაც მალავ ხოლმე. ეგ ბარც მოუპარავთ, შეიძლება ვიღაცა თავისი ჭკვით მეხუმრა, მაგრამ ფაქტია. танцацмели აღარდამ. შარვალ ხალაც კიდევ არაუშავს. ერთი წავა და სხვა მო, მაგრამ ქალაქში შიშვლად დაბრუნება მაინც უხერხულია რა. ცოტღეში ჩავარდი. ნამდვილად. შევიდნებამდე ვიცადე, მერე კი გზაზე გამოვედი. მაგრამ არც ერთმა შოფერმა არ გამიჩერა მანქანა. შეიძლება გიჟივებოდნენ. უფრო სწორად კი აშკარად მეტყობოდა ფული რომ არ მქონდა. შოფრებისათვის ეს ნაღდი იყო. ტრუსების ამარავიყავი. დანაჩვილებრივი მაინც ყოფილიყო. საცურაო ტრუსები იყო. და ფეხით დაბრუნდით? იო მოდო. ფეხშიშველი. ისა ბოდიში, იო მოდო რას ნიშნავს? ო, იო მოდო. სხვა იტალიური სიტყვები. მე ძალიან მიყვარს იტალია. ღვთაებრივი ლაჟვარდის ქვეყანა. არ ყოფილვარ კი თქვენ? არც მე არ ყოფილვარ. არა, თუ გიყვართ მეთქი. რა ვიცი? არიცით? არიტყვი ბოლოს და ბოლოს, რა გაქვს ჩანთაში? ო, დელფინა. ჩანთაში ხომ ვიტამინებია. ვიტამინა T. გულაბი მსხალი არა შხამი. ყურძენი ტკბილი. არის შესანიშნავი კარგი ხილი. შავი ქლიავი, კოხთა მშვენიერი საცუცნავი. იო მოდო. და მე ვაპრებო კონიაკი. მეგობრები შევიყარენით რაკი. იო მოდო ლა კასა. ახლა მეგობრებო, თავი რომ დავახციოთ შაბლონურ მომაბეზრებელ საღგრძელოებს, მოდით ისეთი სიტყვები წარმოვთქვათ, რა ზენაზე მოგვადგება. ოღონდ იტალიური აღნაგობის სიტყვები უნდა წარმოვთქვათ. ბაშასე. მე მგონი ყველაფერი გასაგებია. დელფინა, ვიცხებ. Cesare Pataputina e la monte della campagna. Io modo la casa che regi monte, ma monto scaramogina, viva. Allora che scien, Sergo? Me? Va me? Scien. Come quel qui? Rei me nazino vi tu nazi cazzueti, io conto moit aliuro, Sergo. Tamama. Florencia. Venezia. Neapoli. Romi. Oh, bravo. Shagizlia Dalio Alalia Shenze.
Алагеци висригия дельфина. Нено шено итальяно арвицио. Браво, сеньора, браво, калихарда ракал. Свис пираст как, свис кацкий. Джерисов свой хардок. Свасавит грили. Цицкана цветабзе мзе дагдгомия. Винаха. Рахар асети мшвиди. Аси амаки да майнц глахасавит молодине. Маграм гихдеба. Калихар. Рахар. Рамаград дгахар ам цхел силазе ориве пехи. Гониери пехеби гаус. Гамцле да сандо. Хребики нам дуилат суст. Нази калис. Вицро да тхели. Калихар, кали. Вердаги вицхеб. Хвелган гипови твит Венецияши цром цахвиде. Чолебри самебр панджарастан дачдеби. Целамде гамочендеби да икве цхалшиц. Целамде укугмай реклеби да медагинахав. Агурис каливит чапи кребулса да гахеребулс. Верса цами хвал кинваши сузгши. Шареул мхарес куркши шапутнулс. Сахи алецилс. Таушал мохвеулс. Холодег момцвама твалеби гамоги шукдеба. Да майц гиц мупкельфина. Ахла ки, ахла згвис пирас гатрунулс. Роца чеми ситквеби ძალიან ксиямоунебс. Да тавад мец мсиямоунебс асети лапараки. Да мхолод эс уцхо кациац тати гаквервебули. Изулебули вар тави даванебоа муцнаур ситквеби самқарос. Да иссеу чоулебрив саубарзе гадавида. Радган ყოველნაირი შელამაზებული გამოთქმა. Матропс дельфи. Мабруэс. Синам дюлес мацилес. Эски цудия. Цудия. Асэром гадав дивар ковел дгиуробаш. Тависо плат дельфи. Шегидзле шем субукте. Серго. Сто ена туици. Ме? Аба ме, шен, шен. Ара. Вукро. Ратом китхет. Исэ ткэн акаури брзандеби ту чамосули. Чамосули? Дамсвенебели, ра? Ки дамсвенебели? Гигинец арици, церко. Гигини? Ки, ара, арцисе. Ძალიან карги. Машин ме дави гигинеб да меве вицекуеп чеми ситквеби шедегад одрнав гаогнебул калбатан. Ктхоут грациаз. Тара-ра-ра. Одессас муатга ахали геми. Аргентини дан мои тан на симхерац вели. Симхерац на билия, мотиви да пропия. Симхерац чон грей квия. Саргебиан дарбаши, цеквамбен цвилепи. Кунесиан симепи, гитари швилепи. Чон грей хвеластуис мзада. Чон грей шчибеши тан ха. Чон грей хвелаперс гадитис. Каргихо. Итит ра. Ткен შეიძლება იგი გიჟიც გეგონოთ, მაგრამ ეს ასე არა. გასაგებად ლაპარაკო? ა? ა, ერთი წუთი. Ткен შეგიძლიათ ყველაფერი გაიფიქროთ ეს თქვენი ნება, მაგრამ როგორც გითხარით, ეს ასე არა. დიახ. დიახ, დიახ. და თუ რომელიმე ადამიანი ხებს არ აკავს, ეს არც ისე ცუდია, როგორც შეიძლება ერთი შეხედით ვინმეს მოეჩვენოს. Ткен амасат михвит. Ди ой, карги ди. Да тумца ме миси меугли арават. Срулебитац ар меридеба ганвацхадо, ро миқварс иги. Диях, диях, диях. Ах, каргия. Дельфина. Ах, вашен чадис ваши дельфина. Ити ра каргия. О, рацхели киша. Дельфина, ля каза, йо модо!
სერკო, თქვენ გაქვთ რამე პრობლემა? მე პრობლემა? არა, არა. სამსახურში კი არა, ცხოვრებაში. არა. ო, ეს ცოდია, სერკო. აი მე მაგალითად მაქვს. ო, დიახ, დიახ. ჩემი პრობლემა ძალიან რთულია. თუ გაინტერესებთ, მოგახსენებთ. მე მინდა რომ ჩემი ხელშეწყობით ადამიანები გახდნენ უკეთესები ვიდრე არიან. რა თქმა უნდა, ყველას კი არ გულისხმობ. ეს მხოლოდ ჩემს ნაცნობებს შეეხება. ყველა სადგაწოდები კაცს. მაგრამ ეს რთულია. როგორ რთული. ხანდახან იმის დადგენაც კი ჭირს, ვინ ცუდია, ვინ კარგი. რამდენჯერ მოქსულია. შეხედავ კაცს, მოგეწონებ. გაიცნობ, მოგეწონებ. დაგელაპარაკება, მოგეწონებ. დაგელაპარაკება ისევ. დრისას. შემოიკრავ თავში ხელს. როგორ შევწდი? ვინ მეგონა და პირიქითაცა შეხედავ აგბურძგლავს. გაიცნობ, დაგბურძგლავს. დაილაპარაკებს, დაგთუთქავს. მე კიდევ მოусმენ. შეხედავ, ახედავ, დახედავ და არც ისე ცუდი კაცია. და მე სულ ასეთია. არა ცუდი. მაგრამ მესამენიც არიან, სერგო ჩემო. ყველაზე ძნელი ხალხი. შეხედავ, კარგია. გაიხედავ, ცუდი. გაივლი, გამოივლი, შეხედავ, ისევ კარგი. წახვალ, წამოხვალ, მაინც ცუდი. წარმოგიდგენია? ხან კარგი, ხან ცუდი. ხან კარგი, ხანაც და სულ ასე. საერთოდ კი რომ აღინიშნოს ამ მესამე კატეგორიაში, რაოდენობრივად ყველაზე მეტი ხალხი შედის. ასეთებისთვისა რაღაცას რომ ვცდილობ. ჩემს პრობლემას დიდის გულისყურით მოსმენა უნდა, სერგო. რადგან რთულია. ნაცნობი შესწვალო უკეთესისაკენ. რა უნდა იყოს ამაზე რთული? ასე რომ პრობლემა სერიოზულია. აგი ვთქვი, ხანდახან ცუდისა და კარგის დადგენაც ჭირს ხოლმე. მაგრამ თავარია ძიება, დაკვირვება და პირდაპირობა, სერგო. ახლა ერთი შეკითხვა მინდა დაგისვა. და კაცმა რომ თქვას, ძალიან მაგარი შეკითხვა. რადგან უაღრესად პირდაპირია. მაგრამ მაინც ჩემსას უნდა ვეცადო. აი შენ. შენ ხო? როგორ გონია? როგორი ხარ? კარგი თუ ცუდი? როგორი ხარ, სერგო? თუ კარგი ხარ, რატომ? და თუ ცუდი, მაინც რატომ? მოგერიდება, ბიჭო. ამოიღმა. პასუხი, პასუხი. თამამად, სერგო, თამამად. მაგრამ სერგო იქ აღარ იყო. პრობლემა, ანუ როგორც გრიშა მეორენაირად ეძახდა, მთავარი ასეთი იყო. უნდა ეცადო, რომ შენი წყალობით ნაცნობები გახდნენ უკეთესები, ვიდრე არიან. ქალებთან ძნელი იყო მთავარზე საუბარი. კაცებთან კი ასე თუ ისე გამოდიოდა. მოდი ახლა დათა კარგ და ჭეშმარიტ პოეზიას თავი გავანებოთ და ხშირი წყალწყალა პოეზია გავაანალიზოთ. განვიხილოთ თუნდაც სიმღერებად მოარული ზოგიერთი ცუდი ნიმუში. აი ვთქვათ, არსებობს ადამიანი და მოსწონს არც თუ ისე ჭკუიდან შესასვლელი სიმღერა, რომელსაც ცუდი ტექსტი აქვს. ესე იგი წარმოადგენს მარტივი მელოდიისა და ცუდი პოეზიის სინთეზს. და მაინც მოსწონს კაცო. ახლა მე შენ გეკითხები. კარგია ეს თუ ცუდი? მე მგონი რომ არც ისე კარგია. სწორი ხარ. რა თქმა უნდა დათა. აი მე ვაღიარებ რომ ხანდახან ცუდი პოეზიაც კი მოქმედებს ჩემზე და მათრობს. ეს კარგია? არ არის კარგი. თავი გავიწყდება და კოხტად მორგებული რითმა შეწყობილი სტრიქონები გაბრუებს. აი თუნდაც
წარსულში ჩემი უსაყვარლესი ლექსი სახელოვან ჯონ გრეიზე. სისულელია თავიდან ბოლომდე. მაგრამ რა? მათრობდა კაცო. როგორი შინაარსი აქვს? საზიზღარი და გაცვეთილი. მაგრამ მაინც ფხიბლავდა და ამაში იყო ჩემი ნაკლი. ახლა როგორც იქნა შევიძულე და თან. შინაარსია. იყო ერთი ვიღაცა ჯონ გრეი. მამაცი ყოფილა გაბედული. თანხაც ჰქონდა თურმე. ჯონ გრეის ციცქნა ნელი უყვარდა. და ერთხელ როცა ავიწინათ გრძნობით შეპყრობილი ჯონ გრეი მაგარ სასმენს წრუპავდა, მასთან მივიდა ნელის მეგობარი რიტა და წაჭურჭულა. იგი გღალატობს, ციცქნა ნელი ოტელ როსშია ლამაზ გარისთან ერთად. და ჯონ გრეი მძიმე წამოდგა და ოტელ როსისაკენ გაეშურა. და ჰა, იქ მანიპოვა მითითებული ნომერი. ძლავრი წიხლის კვრით კარი შეამტრია და ზეთ ფანჯრის რაფაზე დაიჭირა ლამაზი გარი და გულში ღონიურად დაძგერა მაგრად გალესილი დანა. მერე ციცქნა ნელის მოუბრუნდა და ქალიშვილი, რომელიც უყვარდა, ისიც გამოასალმა წოთისოფალს. და იგი დაბრუნდა სარკეებიან დარბაზში, სადაც ღია ფანჯრებიდან იასამნის თავბრუდამხვევი სურნელი შემოდიოდა და სადაც თვარი შუქზე ტრიალებდნენ წყვილები და სადაც კნესიან სიმები, ჰავანური გიტარის შვილები. და ჯონ გრეი ყველაფრისთვის მზადა. ჯონ გრეის ჯიბეში თანხა. ჯონ გრეი ყველაფერს გადაიხდის. აი, მე ისევ აღფრთოვანდი და თუ მე ისევ აღფრთოვანდი კაც. და მთავარი გადაგავიწყდა რა. აბა, მაგრამ შაბლონური პოეზია მუსიკით აღფრთოვანება დროებითი ამბავია და წამიერი. მაგრამ მთავარზე ესეც კი მოქმედებს. თვით მთავარიც მრავალი წვრილი პრობლემებისაგან შედგება. აი, თუნდაც მე რომ რამდენჯერმე ვახსენე სიტყვა თანხა, ესეც ერთ-ერთი პრობლემათაგანია. მართლა? აბა რა. თანხა კაცი ცხოვრებაში გარკვეულ როლს თამაშობს. დათა, ერთ ეპიზოდს გიამბობ და შენ თავად განსაჩე. ეს მოხდა კიკეთში, ზუსტად 2 წლის წინათ. იდგა შუა ზაფხული, ივლისის თვე. ჩვენი ქუჩა ბავშვებით იყო სავსე. ისინი უდარდელად დახტოდნენ, დარბოდნენ, ჟრიამულობდნენ. ქუჩა ოდნავ დაქანებული ასფალტიანი იყო. შენ მერე დაინახავ დათა, რომ ამას ექნება მნიშვნელობა. და უცებ ქუჩის თავში გამოჩნდა სქელი კაცი, რომელსაც ხელში უზარმაზარი საზამთრო ეჭირა და ძალიან კმაყოფილი სახე ჰქონდა, რადგან საზამთრო ახალ შემოსული იყო. ქუჩაში სიჩუმე ჩამოვარდა. ბავშვები შესცქეროდნენ მონატრებულ ხილს. კაცმა კი ამაყი გამარჯვებული სახით ჩაუარა ყველას და თავის ოჯახში შევიდა. და აი მაშინ დათა, სწორედ მაშინ იყო საჭირო თანხა. მე რომ მაშინ იმდენი თანხა მქონოდა, თუნდაც აი ჯონ გრეის რომ მქონდა, ტაქსით ჩავგრიალდებოდი თბილისში, დავიქირავებდი საბარგო მანქანას, ვიყიდდი უამრავ საზამთროს, ჩამოვიტანდი კიკეთში, მძღოლის დახმარებით გადმოვალაგებდი, გორად დავაწყობდი. მე ერთ სალს დავწუდებოდი ორივე ხელით და დავიძახებდი: ეჰე, შენ პატარა გოგო, წითელკოპლებიანი კაბა რომ გაცვია, ეს შენია, შენი, დაიჭირე. და საზამთროს დაღმართიან ქუჩაზე ფრთხილად დავაგორებდი. მე მეორეს მევიმარჯვებდი და ისევ გავძახებდი: ეჰე, შენ თავხოტორა ბიჭო, ეს შენია, შენი, დაიჭირე. და დავაგორებდი. და სულ ასე, სანამ ყველა ბავშვს არ ჩამოურიგებდი. მერე კი ჩემს მკვიდრ დიშვილებსაც მიუტანდი. ხომ სწორად მოიქცეოდი? სწორად მოიქცეოდი. ახლა კი შენ წარმოიდგინე დათა, რა ეღირება ახალშემოსული საზამთროებით გატანილი დიდი საბარგო მანქანა და მერე თქვი, თანხა საჭირო არის თუ არა. მაგრამ ესეცაა, ამდენი თანხა ქუჩაში არ ყრია და არც არავინ გაჩუქებს.
ხოლო თუ გარკვეული დროის განმავლობაში დააგროვებ, შეიძლება გადაიფიქრო აღნიშნული ხილსკით, რადგან თანხის დაგროვებისას ადამიანი იცვლება დათა. ეს ნაღდია მერწმუნე. და ამიტომ თუ იცი რა საჭირო, მიყიდი ძმაო საზამთროს, სანამ კარგად არ შემოვა. გაიჭირე ერთი ორი კვირა. მე თუ არ ვიყიდია რა, შენ თუ არ იყიდე, სხვამ თუ არ იყიდა, არც ერთ ბავშვს გული არ დასწყდება, კაცო. კი, მაგრამ თუ არავინ არ იყიდის ხომ დაულპება გლეხებს, როგორც იტყვიან მონაგარი. შენ მაგის დარდი ნუ გაქვს? ნუ გეშინია. გამოჩნდებიან ისეთებიც, რომ იყიდიან. მთავარია, რომ მე და აგრეთვე შენ, ესე იგი ჩემმა ნაცნობმა, არ ვიყიდოთ. ესაა მთავარი. პირდაპირ მითხარი დათა. დასამალი რა გვაქვს? ხომ არ იყიდი ახალ შემოსულ ხილს? თანაც ამბობენ ხელოვნურად ამწიფებენ. არ ვიყიდი. ახალ ზომიერების გრძნობის პრობლემას აღარ იკითხავ. დიდი ზომიერების გრძნობაა საჭირო. დიდი ჩემო დათა. ახლასაც არ გაიხედავ, ზომიერების გრძნობას ბევრგან არღვევენ. ავიღოთ თუნდაც არღანის განახლების საკითხი. ხომ იცი, მოქეიფე ხალხს დრო აქვს ბევრი და შეუდგნენ საქმეს. არღანი კარგი რამე იყო და მოდი აღვადგინოთო. თქვეს და გააკეთეს. მაგრამ მე შენ გეკითხები დათა, რანაირი აღდგენაა ეს, კაცო? როცა არღანი თავის დროზე ნაკლები იყო ვიდრე ახლა. კი, მართლა ეგრეა, ხომ იცი? როგორ არ ვიცი, კაცო? მე პირველმა არ თქვი? სხვათა შორის, ასეთივე მკვეთრად გამოხატული სურათია ჭედური ხელოვნების დარგშიც. ზომიერების პრობლემა კი ჩემო დათა, ისე არავის ჭირდება როგორც მე. და თუ იცი რატომ? არა. პიანინოების ამწყობი ვარ. დაკვრა არ ვიცი ბიჭო, მარა სმენა კი იცოცხლე სამი კაცისა მაქვს. სხვათა შორის ძალიან დაუფასებელი პროფესია. გულმოდგინეთ უკრავენ ტაშამ სრულებელს. იმას კი არავინ გაიფიქრებს, ნეტა ვინ მადლიანმა აწყო ეს ინსტრუმენტიო. მე კი არა დათა, ხანდახან კომპოზიტორი ძარახსოვთ. იმის ნაწარმოების შემსრულებელს კი მიხაკებს ესვრიან. ასეა. ვისაც თვალნათლი ვხედავენ, იმას აფასებენ. წინაპირობა კი, ესე იგი კომპოზიტორი, სულ ცოტათი მე არავის ახსოვს. არც ღირს სალაპარაკოთ. ახლა თუ გინდა, პირდაპირობის პრობლემაც გადავსინჯოთ. ზოგიერთი არაა პირდაპირი. ესე იგი, უშუალო და სახეს განგებ ჭმუხნის, ვითომ მაგარია. სხვათა შორის, ხშირად უმართლებთ კიდეც. ესაა გასაოცარი. დათა, აი ვთქვათ, არსებობს ორი ადამიანი. B და C. A და B რომ გეთქვა ხომ არ აჯობებ და? ნუ მასწავლით თუ შეიძლებოდეს. ამ შემთხვევაში დამკვირვებელია. ესე იგი მე. ხო და იმას ვამბობდი. ძალიან ცუდი კანონი აღმოაჩინე. თუ არსებობს ორი ადამიანი ერთნაირი ცოდნითა და განათლებით, მაგრამ დაუშვათ რომ B უჟმურია და C კი გულღია და ალალი. იცი ვის აფასებენ უფრო მეტად? ვის? B-ს. რატომ? რატომ და ხალხს ასე გონია, თუ ადამიანი სიტყვას და გამადლის, ამ პარტავნად მოგექცევა მაგარიაო. ექიმია ერთი. იმდენად არაფერი, მაგრამ ისი აქვს გართულებული ავადმყოფის მიღება და ისეთ ცივად ექცევა, რა ქვია, პაციენტები. ისეთ ცივად ექცევა პაციენტებს, რომ მთელი ქალაქი მიაწყდა მაგარიაო. ეს ხომ ცუდია დათა? ნამდვილად ცუდია. პირდაპირობის პრობლემა არ და გავიწყდეს ერთ-ერთი ძნელთაგანია დათა. თუ გინდა უფრო დაწრულებით გადავსინჯოთ. მე7 კლასში ვიყავი და ისეთი ეპიზოდი შემემთხვა დღესაც მახსოვს. ახლა ხომ ზღვაზე ვარ, ვისვენებ, ცურაობ, აქეთ იქი დავდივარ ერთი მეორე და რამდენი წელი გავიდა. ო, იმოდო, იმოდო ლა კაზა, მაგრამ მაინც მახსოვს, კაცო. მე7 კლასში რომ ვიყავი, ანატომიის მასწავლებელი მემტერებოდა. ამომიჩემა რაღაც. რომ მოვიდა გამოცდა, გამომიძახა და ბილეთზე ჰა-ჰა გაჭირებულ სამიანზე ვუპასუხე. სხვას კი დაუწერდა ნიშანს, მაგრამ ჩემზე გადაკიდებული იყო და მითხრა:
მაშინ აბა კეჟერაძე ერთ დამატებით კითხვას მოგცემო. რა უნდა მექნა? მივაჩერდი სახეში. გადმოიღო თაროდან ერთი სქელი ციგნი. გადაშალა შუაზე და მითხრა. აბა კარგად დააკვირდი. და მითხარი, ქალია ეს თუ კაციო? მოსაფიქრებლად ორ წუთს გაძლეო და წარწერას ხელი დააფარა. უყურებ სურათს. ვიღაცაა დახატული. წვერები აქვს გულამდე. თავი აქვს მოტიტულებული. სათვალეშია. დაუფიქრდი. ფიქრობ ახლა. კაცი რომ იყოს, ამას რა გამოცნობა უნდა? და თანაც ჩაჯინებულია ჩემზე მასალებელი. და ასეთ ადვილ კითხვას არ დამისვამდა. და ქალია მეთქი. რა გაეხარდა? შესულელო, მითხრა. სად გაგიგია ქალი და ამხერა წერულვაშიო? და კალმისტარს წაატანა ხელი. აბა, ასეა. პირდაპირობა რომ გამომეჩინა. ხომ ავწდებოდი მაშინ საშემოდგომოს? ახლა კი მეცინება ამ ამბავზე, მაგრამ საფუძველი მაინც ჭკუის სასწალებელია. პირდაპირი უნდა იყო დათა. პირდაპირი. აბა. არა ასე? კი, როგორ არა? დათასთან სასიამოვნო იყო საუბარი. მაგრამ ყველაზე ძნელად დასაყოლიებელი იყო დიასახლისის მამა, მოხუცი დურო. გრიშას იმასთან საუბრისათვის წვიმიანი დღეები ჰქონდა გამოყოფილი, როცა გარეთ არ გაისვლებოდა. არა, დურბიძე, არა. ნამდვილად არ ხარ სწორ. აი ახლა ბაბაც, ამ ხნის კაცს აღარ მიჯერი ფულია ყველაფერი. არა ბატონო. რა ვარა? თანხა კია ხანდახან საჭირო, მაგრამ ყველაფერი არა. ბაზია, აბა, საჭირო. რაზე და? რაზე და ყოველდღიურ წვრილმანზე. რომ ჩაიცვა და იხურო. სასმელ საჭმელი კონდეს. მეგობარი კაცი რესტორანში თითო ბოტლ ღვინოზე დაპატიჟო. მაგრამ ეს იმას კი არნიშნავს. ფული რომ ყველაფერია. კია ყველაფერი. ამ ხანაგობა რა გონია შენ? რა, ფულია? აბა რა. ახალგაზრდობაში ერთი პიროვა კარგად წამივიდა საქმე და ფული მქონდა ბევრი. დემესიენ ამ ხანაგები, რას დემესიენ? თაფლი მეცხო ლოყებზე, სუფრის თავს სვამდნენ ბაბაჩი. ეს რა კაციაო, დედა, ეს ვინაო, ეს რაო, ამას ვენაცვალეთო, შემოვევლეთო, მარა რო გავკოტრით და ფული აღარ მიჭყაო დაჯიბეში, ჰე? გაფუჭდა ეგეცო თქვენს? თანხაზე აგებული მეგობრობა თანხაზავით ადვილად დაიწება, დურო ბატონო. ფულზე იქნება მეგობრობა აგებული? აბა, ლამაზი თვალებისთვის კი არ მეგობრობს ხალხი. მე რომ 60-ოდე წლით ადრე დაუბადებულიყავ. ა და იმ თქვენი ვაი მეგობრების ნაცნობი ყოფილიყავი. ა თქვენ რომ ფულში შევიდით, გაგეცლებოდი. და როცა გაკოტრდებოდით, დაგიახლოვდებოდით და მიგახვედრებდით რომ ფული არაა ყველაფერი. ეს სწორედ ასე მოიქცეოდი მე. მეტი რა გითხარა შე? როგორ თუ რა მითხრა? აბა ახლა რომ ზივარ დაგ და გესაუბრები. რა ძალამადგია თუ იცი? რა განცდა მომძრავებს? აი ძე. ვიფხამ წილა ენაზე. არა. დურო არ იყო კარგი მოსაუბრე. მაგრამ ყოველივე ეს გადაგავიწყდება. თუ ბნელი ღამით სილია ნაპირზე ზიხარ და მთელი დღით მზეზე ნაგდები გახურებული სხეული ზღვიდან მონაბერის სიგრილით იჟღინთება. როცა სიჩუმეში ნაპირს მომწყდარი ტალღა წკარულით იმსხვრევა ქვებზე,
და მერე შიშინით უხალისო დაიხევს უკან. სილაზე კი თეთრი ქაფი ტალღის ჩაბღაუჭებული თითები ვითრჩება. და როცა გრიშასავით შეეჭვდები, სინამდვილეა თუ არა რომ ახლა სილია ნაპირზე ზიხარ, უკან გადახრილი და ხელის გულებზე დაბჯენილი, კერძზე კი ლამაზი ქალის სუნთქვას გრძნობ, მართლა დაეჭვდები, სინამდვილეა თუ არა ყოველივე ეს, რადგან ძალიან ბნელა. მაგრამ თითქოს და შენი ეჭვების გასაფანტად უეცრად აბძღვიელებული პროჟექტორი წამით თუ ცას მიებჯინება, მერე კი ნაპირს მოავლებს თვალს და შემკრთალი ქალი უნებურად მუხლებზე თუ გადაიჭიმავს კაბას, გაგეხარდება და მერე სიჩუმეში გახარებულმა გრიშასავით უმიზეზოდ შეგიძლია წარმოსთქვა წინადადება, რომელიც ასე თავდება: ხმა ხწევდა. ისინი ნაფერები დალალებისთვის იბრძოდნენ სილაზე, მთვარი შუგზე ალესილი დანებით იბრძოდნენ, და შორიდან გიტარის ნაღვლიანი ხმა აღწევდა. აჰ, რაველ რობა! მაგრამ რაღაც მაინც კარგი. სიყვარული ურევია და იმით. აჰ. იქ სადაც სიყვარული ურევია, ყოველივე ლამაზდება. სიყვარული ორგვარია? ვიცი. ორგვარი კი არა, შვიდას გვარია, მაგრამ ისინი ნამდვილი სიყვარულისთვის იბრძოდნენ. და რომელი მოერია? რა მნიშვნელობა აქვს? ერთ-ერთი. აჰ, საწყალი მეორე. მის მეორე შემიყვარდებოდა. რა იცი, ეგება ის მეორე იყო, ის ერთ-ერთი. აჰ, რა უცნაური ლაპარაკი იცი, გრიშა. მიყვარხარ და იმიტომ. მართლა? აბა რა, განა ესა კითხავია. იომოტო. იომოტო. გასა. რატომ გიყვარვა? ლამაზი ხარ და იმიტომ. და სხვა? გრიშა. სხვა არაფერი? ამის პასუხია ერთადერთი სიტყვა. სხვადასხვა ბრუნვაში ორჯერ მოცემ. ადამიანისათვის. ადამიანი. და ის თუ იცი. რა არის ადამიანისათვის ადამიანი? რა არის? ახლობელია? და სხვა არაფერი? რა ვიცი? არ ვიცი. ახლა ვიაგიხსნი. არის ერთი გამოთქმა, რომ ადამიანი ადამიანისათვის მგელია, მაგრამ მე ამ შემთხვევაში შენი ახლობელი. სულ სხვა თვალსაზრისისა ვარ. და თუ გინდა რომ აგიხსნა, აბა თვალები დახუჭე და დინჯად ნებისყოფიანად დაითვალე ათამდე. და უცებ მაკოცებ, არა? არა. არა? აბა? თუ გაინტერესებს დაითვალე თუ არა და. კარგი, კარგი. თვალები დავხუჭო და ისე? ხო. ხო? ერთი, ორი, სამი, ოთხი, ცხრა და ათი, გრიშა. მითხარი ახლა? ა? გრიშა? სადა ხარ? გრიშა? გრიშა, სადა ხარ? გრიშა! კარგი, ახლა გამოდი. გამოდი, გრიშა. მოდი ჩემთან. გრიგო. ხმას აღარ გაგცე, მიცოდე. გრიგო. ვაი. ამ კალაგარ. ამ კალაგარ დრამინდოდა. გადა გარგულში. რა ვქნა? მე ვარ მე. გრიშა, სადიყავი. საწავიდოდი. შენ რა მიგატოვებდი გეგონა? რატომ შემაშინე? რატომ შემაშინე, გრიშა? კარგი. კარგი, ნუ გეშინია, ნუ ტირი. აბა შემომხედე. შემომხედე. ო, გეყაფა, კარგი. დაწუნდი. და კარგად ამიგდე ყური. აი ესაა ადამიანისათვის ადამიანი. რა ესაა?
რას ამბობ? აი სწორედ ეს ადამიანისათვის ადამიანი. შენ მარტო იყავი სუსტი და უმწეო. შენ მარტო იყავ ამ წყვარამსა და უკუნეთში. შენ წინკი უზარმაზარი გამუქებული ზღვა ავაჩრიალებდა და შეგეშინდა. შეგეშინდა. მარტო იყავი მარტო კინა და იმიტომ შეგეშინდა. შენთვის ხომ ღამე იყო? ხომ ღამე იყო ამ ორიოდე წუთის უკან? ახლა კი ჩემთან რომ ხარ, ჩახუტებული და დაჯერებული, ახლა ხომ დღეა. ხომ დღეა. დღეა, გრიშა. დღეა. ადამიანისათვის ადამიანი დღეა. ქალაქში რომ დაბრუნდნენ, უყურეს პორტიდან როგორ გავიდა გემი. დიდი, უზარმაზარი თოკებით მიბმული გემი უძრავად იდგა ნაპირთან. მისი ფერადი სინათლეები კი კაშკაშით იწელებოდა ტალღებს. გრიშა და ქალი ხელი ხელჩაკიდებულნი ახურებდნენ გემს და უნებურად ყურს უგდებდნენ რაღაც მხიარულ მარშს, საოცრად რომ უხდებოდა მოახლოებულ განშორებას. და მთავარი ის იყო, რომ ვიღაცეები მიდიოდნენ სადღაც, თანაც გემით, ისინი კი რჩებოდნენ აქ, ყავისფერ პორტზე. და ეს მძიმედ გაჩირაღდნებული გემი ნეტავ დიდხანს მდგარიყო აქ. მაგრამ ტალღაზე დამპალი ფიცრის ნატეხი თანაბრად ირწეოდა და ჯიუტად ითვლიდა წამებს. და როცა კიბე აკეცეს და ზღვისპირა ქალაქის თავწაწვეტებულმა საათმა შუაღამის საუწყებლად 12 ჟღრიალა სევდის ჩამოთვლა დაიწყო, გემის საყვირმაც დაიბღავლა განშორების ნიშნად. და ზღვისპირა ქალაქში ყოველ დარჩენილს თავისი იდუმალი წასვლა ამცნო. და როცა საყვირის შემაზრზენი ხმისაგან გაოგნებული ქალი გრიშას აეკრა, გემმა ზღვისაკენ დაიხია, ძიმეთ შეტრიალდა და ფერადი სინათლეებით დახუნძლული ტაატით გაეცალა ნაპირს. და თუმცა ყოველივე ეს ლამაზიც იყო, გრიშას მაინც ხასიათი წაუხდა. გაიცანით ჩემი ბავშვობის მეგობარია, ჯიბო! როგორც იტყვიან, გთხოვთ, იცნობდეთ და წყალობდეთ. ერთსაც ვიტყვი, ყველაფერი ნათელი რომ შეიქმნას თქვენთვის. ამ ქვეყნად მრავალნაირი ამხანაგი არსებობს. არსებობს ამხანაგ თანამშრომელი, ამხანაგ მეზობელი, ამხანაგ კურსელი ჩემბატონო, ამხანაგ პურმარირელი, ამხანაგ უფროსი, ამხანაგ ხელქვეითი, ამხანაგ უბნელი, მაგრამ ბავშვობის ამხანაგი სულ სხვა. ჯიბო კი ჩემი ბავშვობის ამხანაგია. გახსოვ ჯიბო, მამაშენ შარვალი რო დაუჭერი? რა ვარ ვახსოვ, ბაგრატლი.
რომ ეძინა და ჩაიდნით წყალი რომ გადაასხი თუ გახსოვს? რა ვარ მახსოვს. რა ვარ. აბა, სული ვასიძახდა. შენ მომკლავ თუ მომკლავო? მერე მართლა თქვენ მოკალი? არა, გაზა თავისით მაგდა გული. გრიშა, გრიშა. ლიმონადი მოატანინე რა. კაც, ტყუილად არ გავაფუჭებ. ამდენი ხანია ჩემს ადგილას მუშაობ, მაგრამ კაცი არ გამიფუჭებ. რა გაშენა ღმერთმა? ეს თქვენ გაგიმარჯოთ, გიგლა ბატონო. კაცი. მაშინ მივხვდი კეთილი გულის კაცი რომ ბრძანდება. არა, მაინც როგორი გულის ადამიანი ხართ? ხშირი წარბები გაქვთ, მოკომული ტუჩები, ბრაზიანი კაცივით, თვალებით ბრაზიანი ვაცივით გიელავთ. ამაყი და სიტყვა ძვირი ბრძანდებით, მაგრამ სწორედ ისაა დიდებული, რომ ამ შესანიშნავი გარეგნობის მიღმა თქვენში კეთილი გული ძგერს. მართალია. დითხანს ეძგეროს. მადლობა, დიდი მადლობა განაცალე. სწორედ ისეთი კაცი ბრძანდებით იტალიელები რომ იყვიან ხოლმე. იომოდო, იომოდო ლა კაზა. მადლობა, განაცვალე. დიდი მადლობა განაცალე. არა, ასე და თა? ო, ო, ასე, ასე. და თავს მოიჭრი. პრობლემა თუ არ გქონდეთ? ა? არის. არის ასეთებიც. ხომ თქვი? აკი ვთქვი და თამე. ო, კი, კი. დიდი მადლობა. ჩვენი კაცობა და თანტანობა ჩვენს შვილებზე გადაგვეტანოს. რადგან ჩვენ წავალთ და ისინი დარჩებიან. ასეთია ბუნების რა. იცოცხლე, იცოცხლე, იცოცხლე. შვენივრად კი იყო თქვამი. მაგრამ შვილი რა შვაში, ა? ადამიანი თუ გიყვარს, აუცილებლად შვილი და მაზლი უნდა იყოს? არა, ისე კი არ გამიგოთ, მე დიდი მომხრე ვარ მამაშვილური სიყვარულისა, მაგრამ ამასთანავე უბრალო ნაცნობიც უნდა გიყვარდეს და გახსოვდეს, კაცო. და რახან უკვე დავახლოვდით, იმასაც გეტყვით. შენი წყალობით ადამიანები უნდა გახდნენ უკეთესები, ვიდრე არიან. აი პრობლემები. ერთი პატარა ხნით გავალ და მოვალ ამ წუთში. თქვენი პრობლემა როგორც ასეთი საკმაოდ თბილი და სასიამოვნოა. მაგრამ თქვენი პრობლემა მიამიტურია. ჩვენ საუკუნეში ეს არაა საკმარისი. რაო? უფრო ზუსტად ხომერ გამოხატავთ თქვენს აზრს. სიამოვნებით. მთავარი ადამიანისათვის ისაა რომ ცოდნის ზღვარს მიაღწიოს. ეს თავისთავად ძალიან რთულია, მაგრამ მეორეს მხრივ არც ისე რთულია. თუ ამას ადამიანი სერიოზულად მოინდომებს და თუ რა თქმა უნდა ბუნებრივი მონაცემებიც აქვს. მაგრამ თავის მხრივ მხოლოდ მონაცემებზეც არაა დამოკიდებული, რადგან ადამიანს უნდა შეეძლოს მონაცემებზე ზრუნვა და შემდგომ თანდათანობით განაფართოს იგი. რაკნას განაფართოს, განავრცოს და თუ მარტივად ვიტყვით გადიდოს. იამოდო, იამოდო ლა კასა და ყველაფერი გაიგოს? ყველაფერი, რა თქმა უნდა ყველაფერი. თქვენ ალბათ მაინც არ გულისხმობთ ყველაფერს. ყველაფერს. კი, მაგრამ როგორ შეიძლება ერთმა ადამიანმა ყველაფერი იცოდეს? ძალიან თავისუფლად. მაინც ინა ასეთი. თქვენ არ შეგულს. ასეთები ცოტაა, მაგრამ მაინც არის. მაინც? მაინც? აი თუნდაც მე. თქვენ? დიახ, მე. თქვენ ყველაფერი იცით. დიახ. და თუ გნებავთ, მკითხეთ. რა? რაც გაინტერესებს. სულ ყველაფერი. რაც გნებავთ, ესე იგი, რაც გაინტერესებთ და რაც გაგეხარდებათ. აი ვთქვათ, ვინ გახდება წელს ჩემპიონი ფეხბურთში? თქვენ ახლა ძალიან ცუდი შეკითხვა დასვით. ჯერ ერთი ეგ წურილმანია და მეორეც. მე ვიცი ის რაც უკვე მოხდა და არა ის რაც მოხდება. აჰა, ესე იგი თქვენ იცით ყველაფერი ის რაც აქამდე მოხდა და ამასთანავე მსხვილმანია რა? დიახ, დიახ. და თუ არ გჯერათ, აქვე არა ვარ. ყურიზირშია რა. კარგი, ახლა ვეკითხავთ. აი ჩვენ ადამიანები როგორ წარმოვიშვით? ჩვენ როგორ წარმოვიშვით? როგორ ასპექტში მე და თქვენ თუ საერთო წინაპარი? თუ შეიძლება და სკური დამიგდეთ. სწავლულნი ამბობენ, რომ ადამიანის შექმნამდე იყო სხვა ტიპის არსება. იქამდე კი ათასნაირი მრავალუჯრედიანი ორგანიზმი, იქამდე კი ვთქვათ 15 უჯრედიანი, იქამდე 5 ორუჯრედიანი და ბოლოს კი ერთუჯრედიანი. და იმ ერთუჯრედიანიდან თურმე წარმოიშვა ყველაფერი ეს. ახლა კეთილინებეთ და მიპასუხეთ. როგორ წარმოიშვა სწორედ ეს ერთუჯრედიანი?
ეგრე საკითხავი. ერთ უჯრედიადინ და ერთ უჯრედიადინ წარმოიშვა ბირთვისა და პროტოპლაზმისაგან. და საერთოდ თქვენი შეკითხვა ძირფესვიანად მცდარია. კი ბატონო. და იცით რატომ? მომისმინეთ, მომისმინეთ. მომისმინეთ. ეს უმარტივესი ბირთვისა და პროტოპლაზმაც კი უამრავი ნივთიერებისაგან შედგება. კი ბატონო, და როგორ წარმოიშვა ბირთვის უპირველესი ნამცეცი ბატონო? ბირთვი, როგორც უკვე აღვნიშნე, მრავალი ნივთიერებისაგან შედგება, მაგრამ თქვენ გაინტერესებთ, როგორ წარმოიშვა ყველაზე მცირე და პირველადი ნივთიერება, რა? ოო, ეგ ვარ. კი, არ ვიქეიფოთ ახლა. ეს ცნობილი ამბავია. ყველაფერი წარმოიშვა ნივთიერებიდან, რომელსაც ქვია ფოტონი. რაო? ფოტონი. და ეს ჯანდაბის ფოტონი როგორ გაწარმოიშვა? ფოტონს წარმოშობა არ შეიძლება. ეს როგორ? თავისით არის. როგორ თუ თავისით გაცა? ფოტონი თავისით არსებობს, იმას წარმოშობა არ შეიძლება. ფოტონი არის. არის, კარგია, მე გეკითხებით როგორ წარმოიშვა? ბოდი ჯოიხა, ყური დამიგდეთ და აბა კარგად ჩაუფიქრეთ ჩემ სიტყვებს, თუ გინდათ რომ თქვენს განიფართოთ სხვა. ფოტონს წარმოშობა არ შეიძლება. კარგად ჩაუფიქრეთ. რატომ არ შეიძლება, კაცო? რატომ? აი, ალალი, ალალი. თავისით არის. და თქვენ ყველაფერი იცით, არა? დიახ, დიახ. ადვილიც. რა თქმა უნდა, ადვილი უფრო, ადვილი. რა მქვია, ბა მე? თქვენ? გრიშა? აა, ლაპარაკიდან გაიგეთ, არა? დიახ, დიახ. აბა, მაგრა გამოგიცნია. აბა, დავლიოთ ერთის, რა იქნება? აა, ჰე. რა? ხო, დავლიოთ, დავლიოთ. ჩვენ გაგვიბარჯოს ჩვენ. და თქვენ ამბობთ, რომ ყველაფერი ეს ადამიანიდან დაწყებული მომპასის კამპეტამდე დამთავრებული რაღაც ფოტონიდან შეიქმნა რა? დიახ, დიახ, დიახ. გეიპ რა კარგია? გეყოფათ, გეყოფათ ბოლოს და ბოლოს. კარგით ბატონო. თქვათ ეგრეა, დაუშვათ რომ ეგრეა. დაუშვათ. დაუშვათ კი არა, ეგრეა. ო, კარგი, ო, ეგრე იყო შენებურად. ახლა კი აგერ. ფანჯარაში გაიხედე. ცას ხედავ. რა თქმა უნდა. ვარსკვლავებს? ვარსკვლავებსაც. ახლა იმასაც თუ მეტყვი. რასაც კითხავ, შენ ყოფილხარ ყველაფერი. აი, დედამიწის შემდეგ მთვარეა. მერე თუ არ ვწდები ვენერა, მარსიო, მზეო და 1000 სხვა პლანეტა. და თუ შენ მეტყვი, სად თავდება ყველაფერი ეს? მართლა შენ იქნები, რაც იქნები. სადა სამყაროს საზღვარი? ო, ეს ძალიან ადვილი საკითხია. აი, კარგად მიყურე. ჰა. ყურადღებით მოისმინე და მისმე. აი, თქვათ ეს წერტილი არის ჩვენი დედამიწა. ხო, გაიგე ბატონო. აი ეს წრეკი მზის სისტემა. მზის სისტემა, ხო. აი ეს წრეკი სხვა სისტემა. კი ბატონო. რომელშიც ჩვენი მზის სისტემაც შედის. ხო, ხო. და ეს კიდევ სხვა, უფრო დიდი სისტემა. და ეს კიდევ უფრო დიდი. და ბოლო მეშვიდე წრე ხარ, სწორედ ისა თქვენ რომ გაინტერესებს. რა? ესა სამყაროს სხვა. აა. ეს ზღარია რა? რა თქმა უნდა. აბა, კარგად დაუკვირდით. რამდენი წრეა ესე იგი? 7. ბოდიშ, მაგრამ თქვენ 7 წრე. ეს ორ შაბათ, სამ შაბათ, ოთხ შაბათ კვირა ხომ არ გონია? რაღა, მაშინ ეს მორჩენილი ადგილი მაგ თქვენ ბლოკნოტის ტევად ქაღალზე. ან და აი მაგიდა, სკამი. აგერ ჩემო ბატონო, კედელი და მთელი ეს ქალაქი. ჩვენ ხომ დავთქვით რომ ყოველივე სამ წერტილში, ანუ დედამიწაში შედის. აგაშენა ღმერთმა. მე ახლა უკვე ნამდვილად ვიცი რომ თქვენ არაფერი არ იცით. ბიჭო, გეყოფათ, გეყოფათ ბოლოს. ნამდვილად გეყოფათ, გიგლა ბატონო, გეყოფა ნამდვილად. მხოლოდ ერთი პატარა შეკითხვა და ნამდვილად გეყოფა. ყური დამიგდეთ, ცოდნევ. დამიგდე ყური. ისმენთ ბატონო. მე რომ დავრწმუნდე რომ მართლა ყველაფერი იცით, ერთი ჩემებური შეკითხვა უნდა მოგცეთ. ერთხელ კიკეთიდან მოვდიოდი ტაქსით. წინ კიდევ ერთი მგზავრი იჯდა და რა თქმა უნდა მძღოლიც. და უცებ შუაღამისას წნეთში ვიღაც კაცმა ხელი აგვიწია. გაუჩერეთ და ჩემს გვერდით დაჯდა. არც მთვრალი იყო და არც არაფერი. უცებ ჩაეძინა. როგორ გონიათ? როგორი კაცი იყო ის კაცი? როგორ გამოიყურა? არ ვიცი ბატონო, ბნელოდა. მაშინ როგორ ეცო? ისო ბნელოდა. ეგრე ძნელი ადამიანის გამოცნობა. არა, საერთოდ კი ადვილი ადამიანის გამოცნობა, მაგრამ ადვილია რა? რის მიხედვითა ადვილი? აი თუნდაც ხელების მიხედვითაც კი შეიძლება. არის ხელი შემომკვრელი, ხელი ზარმაცი, ხელი. და თქვენ ამას უფრო აქცევთ ყურადღებას, ხო? სხვა რაღარ რჩება. რომ დაიძინა?
ეგება მთვრალი. არ იყო მეთქი მთვრალი არ ყოფილა. ეძინებოდა. ეგება არ ყოფილა. არა ბატონო, ხელში საქაღალდე ფთხილად ეჭირა და ტაქსის ფულიც მოზომილად გადაიხადა. ორ მენეთამდე დაწერა და მრიცხვალმა და იმან საიმანიდი გადაიხადა. მე? აი კაცი. მიხედვით ვიმჟელა. არა, იმან დაიძინა, დაიძინა. რა მოხდა ბოლოს და ბოლოს რომ დაიძინა? რა და შუაღამით ქალაქგარეთ უცნობ ხალხს მანქანაში რომ ჩაუჯდები და თუ მთრალი არ ხარ, არც ავადმყოფი და მაინც მშვიდად ჩაგეძინება, ესე იგი კარგი კაცი ხარ, მიმდობი ხარ, უეჭვებო ხარ, ყველაფერი თუ იცი, მაწვილო, ეგეც უნდა გცოდნო და დიდი ამბავი ბატონო, თუ დაიძინა ამაში ზღვარს ვერ ხედავ და თქვენ გონიათ ზღვარის გარდა სხვას აღარაფერს აქვს მნიშვნელობა და არც იმას აქვს მნიშვნელობა ადამიანი როგორია? როგორია, როგორი? აი თქვენ მაგალითად როგორი ხართ? მე კარგი ვარ. კარგია, მართლა კარგია. გრიშა, რა ნაირი ხარ, იცი? გრიშა, რა ეგისტრე შეცვლა ეს? ოფიციალ, ოფიციალ დანგარიში მომიდანე. გრიშა, გადი თავი დამენებ ეგ. დავშვიდი. ოფიციალ. კარგი, გრიშა, გრიშა, ვიხუმრეთ, ბიჭო, ვიცინეთ, რა მოხდა? აი, ბიჭო, აი, გრიშა. გაი თავი დამენევე, შენ ყველაზე ბარესი ხარ. აგარია, შევრიგდა თუ გაციღე. ბავშვობის ამხანაგი არიყო. ჩამოგიგებდი მაკბილა. ისა რწმენია, ბიჭო. აგარია. ჩენი კაი. ქუჩაში ასეთი თანამიმდევრობით მიდიოდნენ. წინ გრიშა, უკან კი ჯგროთ მისდევდნენ. ჯერ ქალი, მერე ჯიბო და დათა, ბოლოს კი გიგლა და მცოდნე. დრო და დრო რომელიმე შეუძახებდა. კარგი, ახლა შეჩერდი. მაგრამ გრიშა უკან მოუხედავად ჩაიქნევდა ხელს და ნაბიჯს უმატებდა. და როცა გრიშამ ჭიშკარს ფეხი ჰკრა და კიბი აირბინა, ოთახში სინათლე ანთო და საწოლის ქვემოდან დიდი თეთრი ჩემოდანი გამოათრია, ქალმა ოთახში შეზდია. დათა კართან შეჩერდა, ჯიბო კიბეზე. გიგლა კი ეზოში დადგნენ და უხმოთი ყურებოდნენ მაღლა, აივნისაკენ, სადაც ოთახიდან დრო და დრო გრიშას უზარმაზარი ჩრდილი სხლტებოდა. რა? რა საპირებ, გრიშა? სად მიდიხარ? აღარაფერი აღარ მინდა. წავალ მე. დღესვე წავალ ჩემს მოზრდილ ქალაქში, სადაც ახლა გაცილებით მძიმე კლიმატური პირობებია და მე აღარ მინდა არც ზღვა, არც ნავი, პალმები და ყველაფერი ეს. მე წავალ ჩემს ქალაქში, სადაც ბენზინის მწყლარტე სუნია და სიმხურვალისაგან ასფალტი დნება. აღარ მინდა მე აქ. შენ ხომ კიდევ ერთ კვირას უნდა დარჩენილიყავი. რა იყო? რა იყო, გრიშა? სხვამ თუ გაწყენინა, მე რატო მიბრაზდი? ყველანი ერთი ხართ. ორ-ორი ხელი და ფეხი გაქვთ და ერთი ჭკუა. თავი დამანებეთ. ყველანი ერთ მიხართ. მე ჩემს ქალაქში წავალ, სადაც ახლა ბენზინის სუნია. აქაც კია მანქანები, დარჩი, რა იქნება, გრიშა? ბენზინის სუნისათვის კი არ მივდივარ მე დიდ ქალაქში. უფრო დავიკარგები იქ და იმიტომ. რა გჭირს დასაკარგავი, გრიშა? თქვენთვის უნდა დავიკარგო, თქვენთვის, აბა ჩემთვის კი არა. დიდი ბოდიში რომ გაწუხებდით. ან მე არა ვარ თქვენი ღირსი, ან და პირიქით. და რა არის ბოლოს და ბოლოს ასეთი გაბრაზება? გაბრაზება კი არა. ჩემს ადგილას ჯონ გრეი ამოქდი და ცულს. აგერ, დურო ბატონო, ჩემი ოთახის ქირა. რა გეჩქერე ბაბა ბაჩ? ასი ალბათ საჭირო. ა ბატონო, ფული თუა ყველაფერი? სამი მონეტი რა ფულია ბაბა ბაჩ? Thank you.
დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ახლა საჭირონი აღარ ხარ. კარგად ზანდებოდა ჩემო ბატონო. კარგი ახლა დარჩი რა მოგიიდა რა ბზიკმა გიგვია. ბავშვობის ამხანაგი არ იყო მე ვიცი მაშინ. აი დედასა. რატომ გაქვთ ახლა ასეთი ჩოვლებრივი სახე გიგლა ბატონო? რატომ არ იღუშებით? როგორც ეს თქვენთვის წესი და რიგია. მაგი მე ვიცი როდის რა ხნა. ხომ გაცინეთ ბევრი გიგლა ბატონო? ხომ გაგიხარეთ გული? მე კი ისეთი კაცი მეგონეთ. იტალიელები რომ იტყვიან იო მოდო ლა კაზა. ეს ნიშნავს რას? მაგი სიტყვები ერთი რაღაცა. მაგი სიტყვები იტალიური სიტყვებია და სულ სხვა რამეს ნიშნავს, ვიდრე თქვენ გონიათ. მაგრამ ისე კი არი ფიქროთ, რომ დაგცინო. არა. მე მქონდა ამ შემსაბამო წინადადების თქმის უფლება. რადგან თავი სიტყვები კი არა. თავი ინტონაცია. მე ხოლო თავის თავად ეს სიტყვები იტალიურია და ნიშნავს მე მივდივარ სახლში. არა მიხთა მართლა. ახლა მე იომოდო ლა კაზა. იომოდო ლა კაზა. თქვენ არ მიყვებით ყმაწვილო? კარგად ბრძანდებოდით. ყოველივე კარგს გისურვებთ. იმ თქვენი ფოტონის მუხლი და ჯანი მოგცეთ. შენ კი დათა იძახე კი და სულ წინწახო. შენ ყველაზე უარესი ხარ. წადი ახლა სახლში. წადი შენ ჯიბო. წადი შენ ჯირიმე. კი მაწყენინე ძალიან, მაგრამ რა ვქნა. მაინც ბავშვობის ამხანაგი ხარ. კარგად ხედა. რა რიცხვია დღეს ჩიტი? 19-ია მგონი. ხო მომწერ. აფარო. მისამართი რომ არ გაქვს? უი მართ. ახალ დედა ფანგარი თუ აქვს? არა. მაშინ მოკითხავდი მომწერ. თავი პოსტა რომ მოკითხოთ. სახელი და გვარი იმედია გახსოვს. აბარა. გრიგო. კეჟერაცე. მახსოვრები, მახსოვრები ჩემი. გახსოვს ასკინკილათი რომ დაორბოდი წვიმაში. და ისიც. ისიც გახსოვს ადამიანი. ადამიანისთვის. ყველანი ერთი ხართ. იამოდო ლა კაზა. ძლიერ არ გამომადგა ეს ჭეშმარიტი სიტყვები. შეიძლება ახალგაცნობილ ხალხთან გულის გადაშლა. არ უნდა მეთქვა. მაგრამ ნასვამი ვიყავ. და საერთოდ რა საჭიროა ეს ლაპარაკი? საქმეს ლაპარაკი არ უყვარს. მე კი. კარგია, მაგრამ რა საჭიროა მის საჯაროდ გამოცხადება? ხმა მაღალ კარგი არ შეიძლება. კარგი ვარო რომ ვიძახთი ტყუილი კი არ მithkoms. მაგრამ მაინც ხმა მაღალ კარგი არ შეიძლება. ესეც ხომ საკუთარი სიკარგის დაგროვებაა. ჩუნ კარგი უნდა, ვინც რა უნდა თქვას, ვისაც რა უნდა ის გააკეთოს. შენ კი სიცუდეში არავის არ უნდა აღყვე და ჩუნ კარგი აი პრობლემა. სხვა რაღაცას თვითონ უნდა იყო კარგი. და სხვაც ხომ თვითონაა. სხვაც ხომ თვითონაა ამ შემთხვევაში. თუ კი ისაა თავი, რომ თვითონ უნდა იყოს კარგი. ამიტომ სხვაც თვითონ უნდა იყოს კარგი. შენი ჯექი შენთვის და ჩუ ხმა მაღალ კარგი არ შეიძლება. ჩუმ კარგი უნდა იყო. ხმა მაღალ კარგი არ შეიძლება. ეს ნახტია. აი. თავი.
გრიშა მიაბიჯებდა თავის ქალაქში, სადაც ჯერ ძალიან არ ცხელოდა, რადგან დილა იყო. მაგრამ იგრძნობოდა ნაშვადღებს მართლა, რომ დადნებოდა ასფალტი. გრიშა თეთრი ჩემოდნით ხელში მიაბიჯებდა მშობლიურ ქალაქში და ყოველ ნაბიჯზე ეცვლებოდა გუნება. ხან ფიქრობდა, რომ მართალი იყო, ხან კი ეჭვი ეპარებოდა ამაში. მაინც გემრიელად ისუნთქავდა ბენზინის სუნით გაჟღენთილ ჰაერს და დასადნობ ასფალტზე ისე მიაბიჯებდა. მეზედ მეტი არაფერი მინდა, ფიქრობდა გრიშა. პატარა შადრევანთან მივიდა და წყალი დალია. მე მინდა მხოლოდ ჩემი წილი, ეს წყალი, ეს ჰაერი, პური, ტანსაცმელი, ბინა, ავეჯი. და აქ იგრძნო, რომ შორს წავიდა. არა, ზედ მეტი მაინც არაფერი მინდა, გაიფიქრა გრიშა. არც განსაკუთრებული და გაახსენდა. პრობლემას თუ არ ჩავთვლით, მაგრამ ეს ხომ ფუფუნების საგანი არა. მერე გრიშა მაღაზიაში იყიდა პური, ყველი, კარაქი, დაბალი შადრევნიდან კიდევ დალია წყალი და გაიმართა თუ არა, ვიღაც უცნობი კაცი მივარდა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაგიმარჯოს. რა რიცხვია თუ გახსოვს დღეს? დღეს 19-20. ხო და მერე? რა მერე? აღარ გახსოვს? რა უნდა მახსოვდეს? დღეს ხომ ჩემთან უნდა მოხვიდე. აღარ გახსოვს არა? ესა ჩემი მეგობრობა. ო, კი, მოვალ, მოვალ. ხო მოხვალ. რომ არ მოხვიდე, დამკარგა ვიცი. როგორ არა მოვალ, აუცილებლად მოვალ. ო, მასე, ხოჩახ, 8-ზე შევიკრიბები ზუსტად. აბა შენიცი. სულ შინაურები ვიქნები. კი ბატონო, წყალი არ გაუვა. ხომ ისე ვიქახარ? აბა რა! აბა გელოდები, გელოდები. ვის მიმამს გავსანედა? დამცინა თუ? მე და მართლა ვგავარ ვინმეს. გრიშა მიდიოდა ქუჩაში, თეთრი ჩემოდნით ხელში, მხარზე პიჯაკ მოხურული და ეჭვებული ათვალიერებდა ხალხს, სხვადასხვანაირ სახეებს. და რძის რიგში ბევრი ადამიანი ერთად რომ დაინახა, უცებ ძალიან ახელდა და ხალხისთვის თვალი არ მოუცილებია, გაბრაზებულმა ისე ჩაილაპარაკა. მე თუ კიდევ ვინმეს ვგავარ, კარგად ყოფილა თქვენი საქმე. გურამ დოჩანაშვილი. იგი სიყვარულისთვის იყო გაჩენილი. ანუ გრიშა და მთავარი. მონაწილეობდნენ: გიორგი გეგეჭკორი, ზურაბ ცინცქილაძე, ზეინაბ გზირიშვილი, მალხაზ გორგილაძე, ბონდო გოგინავა, გურამ ხურცილავა, სოსო გოგიჩაიშვილი, თემურ ნაცვლიშვილი, უშანგი კაპანაძე, თემურ კვირკელია. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი რომეო ტერ-გრიგორიანი. მუსიკალური გამფორმებელი ლალი იმნაიშვილი. საქართველოს რადიო 1978 წელი.